ხდება თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი პანდემიის დროს დისტანციურად გამართული რამდენიმე საღამოს შემდეგ ეს იქნება პირველი შეხვედრა მსმენელთან. მაყურებელი პიანისტ გიორგი გიგაშვილის მიერ წარმოდგენილ ბეთჰოვენის მეხუთე საფორტეპიანო კონცერტს მოისმენს. დირიჟორ გოგი ჭიჭინაძის ხელმძღვანელობით შესრულდება მოცარტის 29-ე სიმფონიაც. ახალგაზრდული ორკესტრის კონცერტი 4 აპრილს მოსწავლე-ახლგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გამართება. კიდევ ერთი კონცერტი კი 22 აპრილსაა დაგეგმილი. იმე თვიანი პაუზის შემდეგ გაზაფხულის სეზონის პირველ კონცერტს თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი პიანისტ გიორგი გიგაშვილთან ერთად გამართავს. ახალგაზრდა პიანისტი, რომელიც ახლახანს მარტა არგერიხის სტიპენდიანტი გახდა, ქართველი მსმენელისთვის ბეთჰოვენის მეხუთე საფორტეპიანო კონცერტს დაუკრავს, რომლის შესრულებასაც თელავივში აპრილში არტურ რუბენშტაინის სახელობის პიანისტთა საერთაშორისო კონკურსის ფინალურ ტურზე გეგმავს. ბეთჰოვენის მეხუთე კონცერტი მიმაქვს რუბენშტაინის სასახლობის კონკურსზე და ძალიან მეხმარება ეს კონცერტი, რომ მოემზადე და წინა რეპეტიციასავით იყოს, მაგრამ ანუ რეპეტიციასავით არ არის ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო კონცერტია და ძალიან ველოდები და ყველანი ძალიან გულმოდგინე და პასუხისმგებლობით მუშაობთ ერთად. ეს ახალგაზრდულ ორკესტრს პირველად მოწვეული დირიჟორი გოგი ჭიჭინაძე უხელმძღვანელებს. პროგრამაში კლასიკურ მუსიკას მონატრებული მსმენელისთვის მოცარტის 29-ე სიმფონია და ბეთჰოვენის მეხუთე საფორტეპიანო კონცერტი შესრულდება. ასეთ ხარისხს და დონეს მართალი გითხრათ არ მოველოდი, როცა მთხოვეს მოსვლა, მომდიოდი როგორც ნუ ახალგაზრდა მუსიკოსებთან ახლა, მაგრამ სულ სხვა რეალობა დამხვდა, რაღაც არაჩვეულებრივები არის. რა ვიცი, ყველაფერი კარგად იქნება და ლამაზი საღამო იქნება დარწმუნებული ვარ. პანდემიის პირობებში, როდესაც საკონცერტო დარბაზები დახურული იყო, ახალგაზრდულმა ორკესტრმა მაყურებელს ბეთჰოვენის 250 წლისადმი მიძღვნილი საკონცერტო სერიები ონლაინ შესთავაზა. ამჯერად კი მსმენელს შეზღუდული რაოდენობით მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის დარბაზში ელოდებიან. ძალიან მაღალი ხარისხის კონცერტი ელოდება ჩვენს პუბლიკას. მე ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია დარბაზში დაბრუნება და მუსიკის ცოცხლად მოსმენა, იმიტომ რომ ეს პატი და სიამოვნება უკვე ერთი წელი აღარ ქონია, აღარც შემსრულებლებს და აღარც მაყურებლებს. ამიტომ ცხადია ძალიან მელოდებით და ის აპლოდისმენტები ალბათ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ყველასთვის. გ.ყანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდული ორკესტრის გაზაფხულის სეზონის პირველი კონცერტი მოსწავლე-ახლგაზრდობის ეროვნულ სასახლეში რეგულაციების სრული დაცვით 8 აპრილს გამართება. შემდეგ კონცერტს ორკესტრი 22 აპრილს გეგმავს. ასეთ იყო დღის მთავარი თემები, მომავლის მთავარი გამოშვება ამით.